ყველაზე ძლიერი დიპლომატი ვინ არის, ვინსთანაც ქონიათ ურთიერთობა, ვინც დაგამახსოვრდათ? ლავროვი. ლავროვი. აი ზოგადად დიპლომატ უკომენტაროდ და უსიტყვოდ ლავროვი. ყველაზე ძალიან მაგარი პროფესიონალი. იმდენად მაგარი პროფესიონალი, რომ რაც არ უნდა იყოს აი სხვადასხვა ჩვენი ინტერესები და თუნდაც დაპირისპირებული ინტერესები, მაგრამ ბოლოს მაინც საერთო ინტერესები, იმიტომ ყოველთვის შეიძლება მოინახოს საერთო ინტერესებიც. სასიამოვნო იყო ვიტყოდი, იმიტომ რომ პროფესიონალთან სასიამოვნო არის. და რატომ? იმიტომ რომ პროფესიონალს რო ელაპარაკები, იცი რომ იმას ესმის შენი ყოველივე სიტყვა, შენი ყოველივე მოხრა და იცი რომ ის იმას არა მხოლოდ ესმის, ის ზუსტად ზომავს ეს რას ნიშნავს და არც რაღაცა გადაჭერბულ მნიშვნელობას არ აძლევს, არც სხვანაირად არ ესმის და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ გაუგებრობა არის ყველაზე დიდი საფრთხე.